ჩვენი აკუფლის მიზანს და მისაც ატარებს თავდაცვის სამინისტრო უკვე რამდენიმე წელია ნაწილეობას საერთაშორისო მისიებში. ინფორმაცია გამოადგება. თუ არ ექნება სურვილი, რომ რა დამოუკიდებლობა რომ ჩვენ რომ გამოგვეცხადებინა. ისმენ პირველი შინაიცი. თუ ისე დიდი კიდე პროექტის მიზანი არის სამხედრო სამოქალაქო ურთიერთობის ხელშეწყობა, ცნობიერების ამაღლება. ძალიან დიდი არის დაინტერესება მოსწავლეების მხრიდან იმ პრივილეგიებზე, იმ ცვლილებებზე, რაც ზოგადად ხდება ქართულ ჯარში. გავიგე რომ ჯარში ძალიან ბევრი რაღაც შეიცვალა და მართლაც უკეთესობისკენ მიდის და ვფიქრობ ძალიან კარგად ვითარდება ჯარი და ასე უნდა განაგრძონ.